Didia gagoaținobs წყვილს, რომელსაც 55 წლიანი სიყვარულის ისტორია აქვს. ბიძინა და იზომჟავიებს 4 შვილი, 9 შვილიშვილი და 4 შვილთაშვილი ჰყავთ. აღსანიშნავია, რომ ბიძინა ჯვანია 9 საუკუნეზე მეტია, რაც ლოტვარია და წარმატებულ მუსიკალურ კარიერაში დიდ როლს სწორედ მისი მეუღლე თამაშობს. დრო ვნახოთ 83 წლის ბიძინას და 75 წლის იზოს სიყვარულის ისტორია. ნახოთ. Dilam შვიდობისა საქართველო გურიაში ვარ სოფელ ნაღობილებში დღეს უნდა გაგაცნოთ ადამიანები რომლებსაც 55 წლიანი სიყვარულის ისტორია აქვთ. ბიძინა მშავია და იზოლდა ვაშალომიძე 1968 წელი. ჩვენი ახალგაზრდობის სურათი არის ახალშეულებულები ვიყავით. Რომელი წელია? 79 წელია. Რაფერი ლამაზი გოგო ყოფილხარ, მე ეწონებოდი, აბა რა იქნებოდა, ჰა? კი. დამენაკლები ვარ. ბატონი, ბიძინა და ქალბატონი იზო, რომლებსაც ყავთ 4 შვილი, 4-ვე გოგო, 9 შვილიშვილი და 4 შვილთაშვილი. ხო სწორად ვამბობ? კი, ბატონო. პირველად რომ ნახე, მაგი ემოცია მომიყევი. ძალიან მომეწონა, კარგი გოგონა იყო. Მაგრამ თან იმასაც ვეჭობდი, გამომატანდნენ თუ არ გამომატანდნენ. ისა. რა ვიცი, ჭორიგანები ბევრია და რამე ეგება ამ ამბაზე. მე არაფერი, მაგრამ ხო ვიცი, არის ენაწყლიანი ხალხი, რომელიც ახლა ცდილობს რამე. რაც ხინჯად გაქვს შენ გულში. ხო, დაუშალოს, იმიტომ რომ მე მომიყვა იზოს დედამ. თან უთროვიან კოჭლიაო და კოჭლის შემთხვევაში არ ყოფილვარ და Oda, ახლა რო შემოვიდა, შეიძლება მე რა ვიცი, ახლა კლიენტების მეტი რა მოდიოდა იქინა და რამდენი კლიენტი შემოახლა, მარტო მოხდები, რამე თუ არ მოგთხო ესა და მიყურებს ახლა დამჯდარი ვარ, აფერი. შორიდან გაკვირდება. ხო, და მაკვირდება, მაგრამ კოჭლი უნდა დაამტკიცო და დამჯდარს ხმარ მიხდება და რომ გადაწყვიდა, რომ მართლა არ ყოფილვარ თუნე კოჭლი და ენა და ყოლა მოუტანეს იგი, მე რა თქმა უნდა ბიძა შემა შეერთვა ამ საქმეში და მოწვა საქმე და რომ ნახე ახლა მე მის დამჯდარს ყვაში 55 წელია ერთად მოვიხარ. ხო, აბა რა, კმაყოფილი ვარ ჩემი ცხოვრების, თუ კი რამე გამიხარდებოდა, თუ კი სადმე წასვლა მინდოდა, რა ერთი კი ვიტყოდი თუ არა, რა ვამიმაკლე და რამეს მართლაც მამფერი იყო, დღესაც მამფერი. ხო. პირველად მე უნდა ახაზირდე და მე ხაზირო საი. შენ უნდა წამოხვიდე, რას კი არ მოყვა. არ შეუძლია უშენოდ ერთი წამი. არა, არა, არ არსებულია, სადაც არ უნდა ვიდიოდესა. თვითონ ციფრი ამბობს მაგ სიყვარულს, რომ რამდენ ხანს ერთად ვერ გაჩერდები, რომ ერთმანეთი არ გიყვარდეს და ახლა შეიძლება ერთ დღეს, ორ დღეს გულდო ადამიანს, მაგრამ 55 წელი გაძლევა უსიყვარულო და 55. 55 წელი უნები, ხო, 55 წელი ერთმანეთი უსიყვარულოს ძალიან ძნელია. რაც ასაკში შეხვედით, როგორ შეიცვალა თქვენი ურთიერთობა? რაფერი იყო უწინ და რაფერია ახლა? ახლა მე მაგალითად ვერაფერს ვერ ვატყობ. ახალგაზრდები ვიყავით და მეტი ჯანყონის სავსე ვიყავით, თვარა სიყვარული. ისევ ისე მაგისებს იგივე არის და მატულობს ვარ არკლებულობს. თავიდან რომ გვიყვარდა, იმაზე მეტად გვიყვარს ერთმანეთი და უფრო მეტ პატივს ჩემთ ერთმანეთს კიდო. სამი ძმები გურულები მუშაობდნენ განასაო, მუშაობას კარგი ჰქონდათ, გაზახოდნენ განასაო და ახლა უნდა ვაღიარო ბაღნობის მერე ბარი არ დამიჭერია ხელში. ბიბიკო, ამ სომელი ვიტყო ხილხარ, მალადეც შენ. აი, დღეს რაც შენ მოიდა, დაგვეწყო მუშაობა, დამთავრებული მეკნებოდა, ამბე ხარ. მილიდა რომ მოსულიყავი და მეშრომა. მილიდა რომ მოსულიყავი. ერთად გვერდით გომით, ეხმარებით ერთმანეს, ხან მე ვაკეთებ კალის საქმეს, ხან ქალბატონი კაცის საქმეს და ასე გვერდით გომით მოდივარ. ამდენი ძელი ძადია. უშრომელი არაფერი არ იქნება. ხენა ძლიერებს სოფელს და ქალაქს. ეს არის ღირსების ორდენი, რომელიც მომენიჭა 2010 წელს, რომელსაც უამაყოფ მე ადვილად, იმიტომ რომ ბევრი ახლა შრომა დაგიფასდა. შრომა დამიფასდა და მე სოფელში
Mi-am spus că am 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 ai bolonde, mi doream ei cu aceste perioade, mă dezmami și ulepși, cu lasem un trosiu de gare. Hoda, visează ce vida, ce mi urgea și să acolo, văd că dezmami și uli, văd că e da și da, tam deda ce mi ga omag da, da, e ti perioade, ce am odhovit lui Gavida. Mastroma rezala, ce am dat, ugh, ce am ne ulim conda. Ai calis roli, am de dat. Calis roli, felare, da, mi se hașe cu bațrat cu unde, mi doream tu uia să arem gereba, m-aș fi scoasă să stau și vreau. Pe uri vi s-au vrut și lepze, și le și lepze, da, modi ahla și ul kit hot. Te-ai dat seta, mama, seta, mati, si hoarul i-am pus. Și lepze, ura treba, stăm să rumele lobă, smart la argo, a caleb, dă-ne na ișeți lebi de guarat, cu ala peri conda, bau și obași, dăm tavari, rați cu conda, i-o si hoarul i. Am axos, bau și obași, mi-a dat mama, și rat. Ceau, ceau, ichete boti, tot așa. Da, iase, cionguri, panduri, sul, ragați, ragați, smasauli, da. Odit, ce mi-a smasauli, urebăți, erti, chemrieli, gurul, simherit, da, am și topot. Ilari sala, radi. Oh.